მატჩი, რომელიც საქართველოსთვის ფინალის ტოლფასია. პლეიოფში გასვლის მოლოდინი: საქართველო პორტუგალია. ევროპის ჩემპიონატის ისტორიაში ჩასაწერი კიდევ ერთი შთამბეჭდავი თამაში. როგორ ემზადება ქვეყანა დღესასწაულისთვის, ხმა რომელიც საქართველოდან გერმანიაში უნდა გავაგონოთ. პოზიტიური და მიზანდასახული დებიუტანტი, რომელმაც ევრო 2024-ზე უკვე დატოვა თავისი კვალი. საქართველოს დროშებით გადაჭრილებული კიდევ ერთი გერმანული ქალაქი. თეთრი მაისურები, ქართული სიმღერა და ქართული შეძახილები. პორტეზევით არის ამდენი ქართული, ესე ერთიანი, ესე სიყვარული, მე არასდროს არ მინახავს. გამარჯვება! სხვას არც განვიხილავ. ეს იქნება რაღაც დიდის დასაწყისი. ჯვაროსნების მსვლელობა გელზერ კირხენის სტადიონისკენ. საქართველოს დრო აღება და ჩვენ უნდა მოვიდეთ. ეთერშია კურიერი 9:00-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერს 9:00-ზე, დღეს 26 ივნისია, კიდევ ერთი ისტორიული დღე ქართული ფეხბურთის ისტორიაში. საღამოშვიდობისა. ახლოს თითქმის მიუღწეველ ოცნებასთან მატჩი, რომელიც საქართველოსთვის ფინალის ტოლფასია. დაწყებამდე დარჩენილია ზუსტად 2 საათი. როგორიც არ უნდა იყოს გამარჯვების შანსი და პროცენტი საქართველო არ დანებდება. პორტუგალია გზაზე ეღობება უშიშარ დებიუტანტს, რომელსაც წარმოუდგენელი მიზანი აქვს. ქართველებს სოფლიო მედია აქებს. პოზიტიური, აგრესიული და მიზანდასახული, ასე უწოდებენ ნაკრებს, რომელსაც ევრო 2024-ზე ჯერ ყველაზე დაბალი რეიტინგი აქვს, მაგრამ უკვე ჰყავს არა 3 მილიონი, არამედ 10 ლობით მილიონი მაყურებელი და გულშემატკივარი. ქართველების მონაწილეობით ევროპის ჩემპიონატის ისტორიაში ჩასაწერი კიდევ ერთი შთამბეჭდავი თამაში გელზენკირხენში თბილისის დროით ზუსტად 11 საათზე დაიწყება. 62000-იან სტადიონზე გაყიდული ბილეთები თუ მიმსჯელებთ, ქართველი გულშემატკივარი მეტი იქნება ვიდრე პორტუგალიელი. კრიშტიანუ რონალდო სასტარტო შემადგენლობაშია 99 წლის ფეხბურთელს, თავისი რეკორდი აქვს დასამყარებელი, თუმცა რეკორდები უკვე არაკლიეს საქართველოს ნაკრებს, რომელსაც პორტუგალიისგან განსხვავებით ევროპის ჩემპიონატის ისტორიაში ჯერ მხოლოდ 2 თამაში ითამაშა. ყველას გჯერა, რომ მესამეს ავტომატურად მოყვება მე-4 თამაში. დროა პირდაპირ ეთერში ჩავთვლით გერმანია და გელზენკირხენის სტადიონი, რომელიც უკვე გადათეთრებულია 5-ჯვრიანი დროშებით. ლაშა დვალიშვილი გუყვება ადგილიდან. ლაშა, საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა, ლაშა. საღამოშვიდობის ნათია, მოგესალმები. დათო 2 საათი ზუსტად იმ შეხვედრამდე, რომელსაც ასე მოუთმენლად ველით მთელი ქვეყანა, მთელი ქართველი ერი და ველით იმას, რომ ამ შეხვედრაში საქართველოს ნაკრები დაამარცხეს პორტუგალიის საკმაოდ ძლიერ ერთ-ერთ ფავორიტ, ევროპის ჩემპიონატის ერთ-ერთ ფავორიტ გუნდს და მოიპოვებს შემდგომ ეტაპზე გასვლის უფლებას. წარმოუდგენელი რამ ხდება ნათია დათო აქ მართლაც თქვენი თქმის არ იყოს გადათეთრებულია დაახლოებით 2 საათის წინ დაიწყეს ქართულმა გულშემატკივრობა მსვლელობა სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე. წარმოუდგენელი რამ ხდება გამომდინარე მათი განწყობიდან. უბრალოდ ძალიან გადმოცემაც კი ძალიან რთულია, იმიტომ რომ მე ყოველ ჩართვაში აღნიშნავ ხოლმე იმას, რომ ჩვენ აბსოლუტურად სხვა საფეხბურთო რეალობაში ვართ. გამომდინარე იქიდან, რომ ქართული გულშემატკივრის დამოკიდებულება საქართველოს ნაკრების ფეხბურთელების მიმართ რადიკალურად პოზიტიურად შეცვლილია და ეს ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად გახსოვთ, რომ ჩვენ ოდესაც მარცხდებოდით შეხვედრაში, ან გუნდი არ თამაშობდა ისე, როგორც სურდა საქართველოს ნაკრების გულშემატკივარს, იყო კრიტიკა, მათ შორის საფუძვლიანიც, რა თქმა უნდა, იყო ძალიან ნეგატიური დამოკიდებულება. ახლა კი აბსოლუტურად ყველაფერი შეცვლილია და ეს ფლი რო არის ჩვენთვის ახალი საფეხბურთო რეალობა. ეს გამომდინარეობს იქიდან და ამის მთავარი მიზეზი არის ის, თუ რა ბრძოლაც აჩვენა საქართველოს ნაკრებმა თურქეთთან და ჩეხეთთან დაპირისპირებაში და თუ კი ქართველი ფეხბურთელები ზუსტად ასე ჩაატარებენ ყოველ შეხვედრას და მე ღრმად მწამს, რომ ასეც იქნება გამომდინარე იქიდან, რომ თითოეულმა მათგანმა გაიგო, რას ნიშნავს ევროპულ ელიტარულ საფეხბურთო მარაკაში ყოფნა. გამომდინარე იმ სიტუაციიდან, რომ დღეს ჩვენ ვიმყოფებით ევროპის ჩემპიონატზე, ვიმყოფებით გელზენკირხენში, თამაშობთ ჯგუფის მესამე შეხვედრას, გვაქვს შანსი, რომ გავიდეთ შემდგომ ეტაპზე, თუმცა მთავარი არის ის, რომ
არ აქვს მნიშვნელობა როგორ დასრულდება ეს შეხვედრა და ჩვენ გავალთ თუ არა შემდგომ ეტაპზე მე გულისხმობ ადგილობრივი და უცხოელი გულშემატკივრების და ჟურნალისტების დამოკიდებულებას რომლებიც არ ისურვებენ საქართველოს ნაკრების თამაშის მიმართ დადებით და პოზიტიურ სიტყვებს და ეს ძალიან მაგარია იმიტომ რომ ამ პატარა ქვეყანამ მოახერხა ის რომ მთელ ევროპას აჩვენა რომ ქართველებს შეუძლიათ ფეხბურთის თამაში ქართველებს შეუძლიათ ბრძოლა ქართველებს შეუძლიათ ითამაშონ ტოლსწორად ისეთ ი ქვეყნის ნაკრებებთან როგორიც არის თუნდაც საბერძნეთის პლეიოფის ფინალიდან დაიწყოთ როგორიც არის თურქეთის ნაკრები როგორიც არის ჩეხეთის ნაკრები და დღესაც დარწმუნებული ვარ ზუსტად ასე იქნება საქართველოს ნაკრები არაფერს მიწის ერთ გოჩსაც არ დაუთმობს პორტუგალიას და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის რომ სამი ქულა მოიპოვოს და ჯგუფიდან გავიდეს სწორედ აი ეს мотиваცია არის და აი ამის მხილველი გულშემატკივარი არის დარწმუნებული იმაში რომ ყველაფერი დღეს კარგად იქნება ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ გულშემატკივრების კომენტარები მატჩზე მოსული 2-3 საათი დადრე შვილებთან ერთად ბავშვებთან ერთად წარმოუდგენელი სილამაზეა უამრავი საქართველოს დროშა უამრავი საქართველოს ნაკრების მაისურიანი ადამიანი აქ გელზენკირხენის სტადიონის ირგვლივ და დიახ ამ მონაცემებით ჩვენ ჭარბობთ პორტუგალიელ გულშემატკივარს, ჭარბობთ ულამაზესი დროშით, ულამაზესი მაისურებით და მე ღრმად მწამს, რომ ეს სტადიონზეც აისახება, მით უმეტეს თქვენც აღნიშნეთ და მეც დაგეთანხმებით, რომ პროცენტული მაჩვენებლებით ქართველებს გაცილებით უფრო მეტი ბილეთი აქვს შეძენილი ვიდრე პორტუგალიელ გულშემატკივრებს. მოდით მოვისმინოთ ქართველთა მოლოდინი, როგორია ქართველი გულშემატკივრის მოლოდინი მოახლოებულ თამაშთან და შემდეგ განვაგრძელთ საუბარი. რა შვები დღეს? ვიგებ. რამდენით რამდენს? 3-ით. აბა რა! წარმატებები გვინდა უსრო ჩვენ ქვეყანას და ჩვენ ფეხბურთელებს ეს აუცილებელია საჭიროა რა. და მეც გაგვახარებენ, რაც მეც გაგვახარებენ, მეტი უკეთესი და წინსვლა გვექნება. იმედი მაქვს რომ ბიჭები გაიმარჯვებენ. მაგათვის მოვედით აუცილებლად და მთელი სული და გულით ბალეში ყოფთ. დღევანდელი ქულები გჭირდება, ასე რომ დიდი იმედი გვაქვს. გამარჯვების მოლოდინი მაქვს და იმედია რომ ჩვენი ბიჭები გაგვახარებენ და გავალთ ჯგუფიდან 4 ქულით. ძალიან კარგი განწყობაზე ვარ, ზუსტად ვიცი რომ დღეს საქართველოს ძალიან მაგრად ითამაშებს და პორტუგალელებს გაგვიწევენ შეწინააღმდეგოს, მაგრამ ჩვენც ძალიან დიდ შეწინააღმდეგოს გავუწევთ და დიდი სურვილი მაქვს რომ ჯგუფიდან გავიდეთ. ძალიან კარგი განწყობით ვართ, რა თქმა უნდა რთული თამაში იქნება, მაგრამ ყველაფერს ვეცდებით რა და მოგებისთვის ვართ მოსულები. ასე რომ განურჩევლად ასაკისა ყველა დარწმუნებულია იმაში რომ საქართველოს ნაკრების თითოეული ფეხბურთელი ბოლომდე დაიხარჯება, დიწინააღმდეგობას გაუწევს პორტუგალიის ნაკრებს, შეეცდება სამი ქულის მოპოვებას და კიდევ ერთხელ გახარებას ჩვენი გულშემატკივრის. ნათია დათო 2 საათზე ნაკლები რჩება გელზენკირხენის შეხვედრამდე უაღრესად მნიშვნელოვანი მატჩი ჩვენი ნაკრებისთვის, თლიანად ჩვენი ერისთვის და ქვეყნისთვის და მე ვისურვებდი რომ საქართველოს ნაკრების გამარჯვებით დასრულებულიყოს. გასაკვირველია ეს შეხვედრა. რა თქმა უნდა, ვარ მიკერძოებული, ჩემი გუნდია, ჩვენი გუნდია, ჩვენი ქვეყნის ნაკრებია და ძალიან მინდა, რომ ქართველებმა კიდევ ერთხელ, კიდევ ერთი ფურცელი დაწერონ არა მარტო ქართული ფეხბურთის და ქართული სპორტის ისტორიაში, არამედ მთლიანად ქვეყნის ისტორიაში, იმიტომ რომ ეს იქნება უაღრესად დიდი წარმატება. ბურთი მრგვალია, სენსაცია ევროპის ჩემპიონატზე აქამდე არ მომხდარა და მოდით ვიყოთ ამ სენსაციის მოლოდინში, რომ ამ სენსაციის ავტორი გახდება სწორედ საქართველოს ნაკრები. ჩვენ კი გვინდა რომ ლაშა ხვალ დიდი გამარჯვებით ჩაგვერთოს. მადლობა ლაშა, ეს იყო ლაშა დვალიშვილი და ჩვენი პირდაპირი ჩართვა გერმანიიდან, სადაც 2 საათში საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი თამაში იწყება. ქართული სიმღერა და ქართული შეძახილები ეროვნული ნაკრების მაისურები და საქართველოს ეროვნული დროშები. გელზენკირხენი დღეს მესამე გაქართულებული გერმანული ქალაქი გახდა. 10000-ზე მეტი ქართული გულშემატკივარი ჯერ სპეციალურ ფანზონაში შეიკრიბა, რომელიც სტადიონისგან 6 კილომეტრით არის დაშორებული. გერმანიაში მყოფი ქართველების უმეტესობა ახლა უკვე სტადიონზე იმყოფება. აუშფაშალკე არენა, რომელმაც 2004-ში ჩემპიონთა ლიგის ფინალს უმასპინძლა, მთლიანად გადაჭრილებულია ქართული დროშებით. პორტუგალიას ჯგუფში პირველი ადგილი გარანტირებული აქვს, ამიტომ სოფლიოში ახლა არავინ ისე არ ელოდება ბრძოლის დაწყებას როგორც ქართველები. ჩვენი კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა გერმანიიდან სალომე უერთაშვილი იმყოფებოდა მთელი დღე ქართველ კომაგებთან ერთად და ახლა კურიერის მაყურებელს მოუყვება რა განწყობაა ჯვაროსნების ჯვაროსან გულშემატკივრებში.
საქართველოს ნაკრების გულშემატკივრები უკვე სტადიონთან არიან, ნელ-ნელა იწყება სტადიონზე შესვლა, რაც იმას ნიშნავს, რომ ხომაგობა ნაკრების მიმართ გაგრძელდება უკვე სტადიონიდან. განწყობა არის ამაღლებული, საქართველოს ნაკრების გულშემატკივარი დარწმუნებულია, რომ მიუხედავად იმისა, რომ პორტუგალია არის საკმაოდ ძლიერი გუნდი, მაინც მოახერხებს ნაკრები პორტუგალიის დამარცხებას და ყველას აჩვენებს, რომ იმსახურებს საქართველო იყოს ევროპის ჩემპიონატზე. იქამდე კი სანამ ხომაგები მოვიდოდნენ სტადიონთან და აქედან დაიწყებოდა ხომაგობა, ისინი შეიკრიბნენ ჰაინრიხ კიონგ პლაცზე, სადაც მთელი დღის განმავლობაში იყვნენ საქართველოს გულშემატკივარი. ზეიმი ძალიან დიდხანს გაგრძელდა, მთელი ის პერიოდი ისმოდა საქართველოს შეძახილები, ასევე არაერთხელ გაჟღერდა ის ჰიმნი, რომელიც სპეციალურად ნაკრებისთვის დაიწერა ევროპის ჩემპიონატამდე. მოკლედ, როგორც უკვე გითხარით, განწყობა არის ამაღლებული, ყველა დარწმუნებულია, რომ საქართველოს ნაკრები დღეს მოახერხებს პორტუგალიის დამარცხებას. ამის მის საფუძველს მათ აძლევთ ისიც, რომ ის მატჩებიც, რომელიც წინა დღეებში გამართა საქართველოს ნაკრებმა თურქეთის და ჩეხეთის წინააღმდეგ. ქართველი გულშემატკივარი ამბობს, რომ ფეხბურთელები ძალიან კარგად თამაშობენ, ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საქართველოს ნაკრებმა ქულები მოიპოვა. შესაბამისად, ახლაც ბუნებრივია მათი მოლოდინი არის, რომ საქართველო დაამარცხებს პორტუგალიას. არ არსებობს ჩვენთვის ძლიერი გუნდი, ჩვენ უნდა გავიდეთ დღეს და უნდა მოვიგოთ აუცილებლად. ჩვენ ყოველთვის მათ გვერდით იქნებით, არ ექნება მნიშვნელობა ანგარის. ჩვენ აქ ვართ, ერთად ვდგავართ და ნუ ამაყობთ ჩვენი ბიჭებით. აუცილებლად უნდა მოვიგოთ დღეს საქართველო. კაი, კი, პორტუგალიას რონალდო აქვს, მაგრამ ჩვენ კვარაცხელია გვაქვს. რონალდო არის ჩემთვის აიდოლი, ასე ვთქვათ. მე ამ ჩემპიონატზე სულ პორტუგალიას ბალეშიკობდი, მაგრამ ეხა უნდა უბალეშიკო ჩემ ნაკრებს. ეს არის ყველაზე, ანუ არმატებული რაღაც, რაც ფეხბურთის მიმართულებით აქამდე განვიცდი. ვფიქრობ, რომ ეს იქნება რაღაც დიდის დასაწყისი. ავტომატურად სუცრებლები მომდის იმენად ემოციური, რომ სპორტზე ზევით არის ამდენი ქართველი, ესე ერთიანი, ესე სიყვარული, მე არასდროს არ მინახავს და აი ვარტო წიგნებში წავიკითხავს. ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც აქ ყველანი შეკრებილი, ვინც ძალიან ძალიან დიდი გულშემატკივრით, დიდი გულით და დიდი სულით ხომაგობთ ჩვენს გულს და ისევ და ისევ გავამარჯოს ჩვენს ქვეყანას და ჩვენ საქართველოს. თითქმის 2 საათი რჩება ისტორიულ მატჩამდე საქართველო პორტუგალიის წინააღმდეგ. დღეს ყველას გვაქვს იმის მოლოდინი, რომ საქართველო მოახერხებს პორტუგალიის დამარცხებას. ეს განწყობა იგრძნობა მხარდამჭერებშიც, ქართველ გულშემატკივრებში, რომლებიც დღეს გერმანიაში არიან და ჩვენ ის ხადაგვრჩენია, რომ საქართველოს ნაკრებს წარმატება ვუსურვოთ. სალომე უერთაშვილს, რომელიც ქართველი გულშემატკივრის დიდ არმიას შეუერთდა გერმანიაში. თავადის ფაქტი, რომ დებიუტანტი საქართველოს პლეიოფში გასვლის შანსი ინარჩუნებს უკვე საამაყოა. გუნდი, რომელსაც არავის რიდი და შიში არ აქვს, ასე შეაფასა გარდიანმა დებიუტანტი ნაკრები. ბრძოლით და თავისი სანახაობრივი თამაშით საქართველო პორტუგალიის წინააღმდეგ უკვე მაღალი რეპუტაციით გადის. ამის დასტურია სხვა ქვეყნების წარმომადგენელთა ხომაგობა, საერთაშორისო მედიის გამოხმაურება და ის, თუ როგორ ხვდებიან ტაშით და ფეხზე ადგომით ქართველების ფრანგ მწვრთნელს ვილისანიელს სპორტული ჟურნალისტები. ნიდერლანდელები ნანობენ, რომ აიაქსმა ვერ გამოიყენა და ხელიდან გაუშვა ქართველი ბომბარდირი გიორგი მიქაუტაძე, რომელიც ახლა ევროპის ჩემპიონატის ერთ-ერთი ლიდერია. ჩვენ შენთან ვართ საქართველო, ქართულად ალაპარაკდა გიორგი ქოჩორაშვილის კლუბის ლევანტეს ოფიციალური ვებგვერდი. ქართულად წერს და გიორგი მამარდაშვილი თამაყობს ვალენსიაც, რომელსაც ევროპელმა გრანდებმა შესაძლოა მალე გოლკიპერი წაართვან. ცალკე თემა 2-7-იანის დუელი ხვიჩა კვარაცხელია კრიშტიანო რონალდოს წინააღმდეგ. ამ სათაურები და ორი დიდი ფეხბურთელის ფოტოებითაა გადაჭრილებული 26 ივნისის მედია გამოცემები. ეს პესიმისტიც ოპტიმისტია. გავბედეთ, რადგან დავიჯერეთ, რომ ჩვენ შევძლებთ. 26 ივნისი ის დღეა, როდესაც საქართველომ კიდევ ერთხელ უნდა დაამტკიცოს, რომ დიახ, ჩვენ აქ ვართ და შემთხვევით არ მოსულვართ. ჩვენ აქ ვართ, ჩვენ აქ ვართ. საქართველოს ეროვნული ნაკრების ხომაკეტის სტადიონზე მე-12 მოთამაშის როლს მოირგებენ პორტუგალიის ნაკრებს შემცირებულ მასშტაბებში მაგიდის ფეხბურთში დაუპირისპირდნენ. მე ველოდები რომ უკეთეს შედეგს დავდეთ რეალურ მოედანზე. აქ 10-6 დავამარცხე. პორტუგალიის ფანებს ვეთამაშებოდით. მოლოდინი ისეთივე ქონათ როგორც დღევანდელ მატჩში ექნებათ, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვჯერა და ბოლომდე ვებრძვით, რა თქმა უნდა, ზღაპრის ბოლო, რა თქმა უნდა, კეთილია. მოვიკეთეთ.
მინდა რომ სტადიონზეც გავიმეორებთ ან მინიმუმ ისე ვითამაშოთ რომ საქართველოს შეყვარებული გულშემატკივრებისგან ღირსების დაში დავიმსახუროთ. ასეთი კი ბევრია. დებიუტანტმა საქართველო მოასწრო და ყველას შეაყვარა თავი. მას გულშემატკივრობენ როგორც რიგითი გამვლელები, ისე ფანჯებიდან გადმომდგარი მასპინძლები. Teli sotsmedia, ჩვენი ლეგიონერების ქართულად დალაპარაკებული კლუბები და სპეციალურად საქართველოს თამაშზე გერმანიაში ჩამოსული I'm from Holland. მე ჰოლანდიიდან ვარ და საქართველოს გულშემატკივრობ, რადგან ეს გუნდი დიდ ფეხბურთს თამაშობს. მამარდაშვილი ჩემი ფავორიტია, უდავოდ საუკეთესო გოლკიპერია და კაშიაც ძალიან მიყვარს. ის ხომ ჰოლანდიაში თამაშობდა. დღეს მატჩი საყურებლად ჩამოვედი. პირველად ვესწრები თქვენს თამაშს, მაგრამ ჰოლანდიიდანაც ბევრჯერ მიყვარს. საქართველოს გასამხნევებლად ბოლო პერიოდში არაერთი სიმღერა დაიწერა. დღეს ყველა გერმანიაში ჟღერს. კომაგების საბრძოლოსულს არ უჩივიან, თუმცა მის ასამაღლებლად მუსიკოსებიც მუშაობენ. განწყობა გადამდგარი. ყველამ კარგად ვიცით, პორტუგალიელი ყველა მოთამაშის შესაძლებლობები. ესენი არიან ტოპ კლასის ფეხბურთელები, ტოპ კლასის ათლეტები, ტოპ კლასის სპორტსმენები, მაგრამ მე უკეთესად ვიცი ჩემი ქვეყნის ნაკრების ფეხბურთელების შესაძლებლობები და დღეს საქართველო გაიმარჯვებს. მოლოდინები ამაღლებულია პორტუგალიის ნაკრების გულშემატკივრებშიც. მათ ისტორიას ბევრი საამაყო მომენტი ახსოვს და თავს მშვიდად გრძნობენ. სწორედ ამიტომ ქართველებმა სპეციალურ ტაქტიკას მიმართეს. მეტოქეს ფსიქოლოგიურად უტევენ. ბანერი ზუსტად იმის დამამტკიცებელია ჩვენ ყველაფერში უკეთესები ვართ და აუცილებლად გამარჯვებულები დავბრუნდები. ფსიქოლოგიური წნეხი საქართველოსაც ექნება. სოფლიოს საუკეთესო ფეხბურთელის წინააღმდეგ თამაში ყოველდღე არ ტარდება. დღეს სტადიონზე ფეხბურთის ლეგენდა ქრისტიანო რონალდო ირბენს. დებიუტანტებისა და რეკორდსმენების დაპირისპირებას უეფაც გამოეხმაურა. საქართველოს ნაკრების ბიჭები ჯერ კიდევ დინამოს აკადემიაში სწავლობდნენ, როდესაც დიდი ფეხბურთელი თბილისს ეწვია. მაშინ კვარაც, ქოჩორაც, ჩაკვეც, ზურიკოც და კიდევ ბევრი სხვა ალბათ ვერც კი წარმოიდგენდა, რომ საქართველოს ნაკრები სწორედ მათი დამსახურებით გავიდოდა ევროპაზე. და მეტიც, იქ მათი კუმირის, ქრისტიანო რონალდოს წინააღმდეგ ითამაშებდა. მოცნებობდი რონალდოს წინააღმდეგ რონალდოსთან ერთად რომ ითამაშა და ბოლოს უკვე რონალდოც ასეთ ასაკში არის ევროპაში აღარ თამაშობს და ეხა ისე დაემთხვა რომ ჩვენს ჯგუფში მოხვდა ძალიან ბედნიერი ვარ თამაშით პირიქით მოტივირებული ვარ და ალბათ იმის ხო შემიძლია რომ ოცნებები ხდება და იმედია რომ თამაში ჩვენსაც კიდე დასრულდება და მაიკას ჩემსკენ წამოვა ქრისტიანოს მიყვარს რონალდო, მაგრამ ანუ საქართველოს დროა ხო და ჩვენ უნდა მოვიდეთ. ჩვენ ნაპოლში ვცხოვრობ და ყარას, რა თქმა უნდა, ყარას თუ ყოველთვის დავდივართ თამაშებზე და ვფიქრობ რომ დღეს იქნება ძალიან რთული თამაში, მაგრამ სადღაც მჯერა რომ აუცილებლად გავიმარჯვებ. ან ჩვენ არა ხო ნაკრები ფეხბურთელები, ყარა, მიქაუტაძე, მამარდა, ყველა მაგარი. რა თქმა უნდა, მამარდას იმედი გვაქვს დღეს. მე მინდა რომ ყარამ გაიგოს. რა თქმა უნდა, რომ მისი ოცნება იყო რომ ეს თამაში ჩაეტარებინა პირისპირ, რა თქმა უნდა, რონალდოსთან და მგონია რომ გაიგოს. დღეს დიდი დღეა. საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები ბრძოლისათვის მზად არიან. ისტორიის ახალი ფურცლების სიამაყით უკვე შეავსეს და ქართულ ხალხს საკუთარი თავის წმენა დაუბრუნეს. ახლა ბურთი მოედანზეა, ჩვენ კი იზღა დაგვრჩენია. რომ მისი უდიდებულესობა ფეხბურთი ერთად ვიზეიმოთ. ჩვენ აქ ვართ, ერთად გავართ.
ფეხბურთს დაეთმობა დღეს მთლიანად ღამის კურიერის. თქვენ ნახავთ რა ხდება გელზენკირხენში გადამწყვეტი მატჩის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე, როგორ ემზადები ან კომაკები და რაც მთავარია ნაკრების წევრები პორტუგალიასთან ორთაბრძოლისთვის. რა ხდებოდა თამაშამდე ტრიბუნებზე, სადაც ათასობით კომაკ შორის ერთ-ერთი მომღერალი ოთონ ემსაძეც ასწორებ ის იქნება ღამის კურიერის ერთ-ერთი სტუმარი პირდაპირი ჩართვის სტადიონიდან. ასევე თქვენ გელით ჩართვა თბილისიდან და არველაძის პროგნოზი და მოლოდინი. მოკლედ დაელოდეთ ღამის კურიერს, რომელიც კურიერის დასრულებისთანავე დაიწყება. გელზენკირხენის არენა პლუს მიხეილ მესხის სტადიონი 10000-ზე მეტი გერმანიაში და 25000 თბილისში. მიხეილ მესხზე ისევ 6 დიდი ეკრანია დამონტაჟებული. ყურება ყველა სექტორიდან შეიძლება: თურქეთი, ჩეხეთი და ახლა უკვე პორტუგალია, მუხტი, რომელიც ახლა მთელ საქართველოშია ყველაზე კარგად სწორედ მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე იგრძნობა. კარები უკვე გაიხსნა მატჩის დაწყებამდე 1 საათით ადრე კი წამყვანი მესხის სტადიონ სასტარტო შემადგენლობას ნომრების მიხედვით გამოაცხადებს. გვარების სკანდირება კი უკვე მაყურებელზეა. გულშემატკივრისთვის მოწყობილია კვების და გასართობის სივრცეები. მოკლედ მატჩისთვის ყველაფერი მზადაა. ჯვაროსნებს თბილისის სტადიონიდან კომაგობს მარიამ ჯანელიძეც, რომელიც ამჯერად გიორგი მამარდაშვილის მაისური ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. მარიამ, რა ხდება ახლა სტადიონზე და რა მოლოდინი აქვს გულშემატკივარს? სტადიონიდან ათასობით გულშემატკივართან ერთად თამაშის ყურებას, იმის და მიუხედავად რომ სტადიონზე ცოცხლად ფეხბურთელები არ არიან, აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ხიბლი. ეს არის ემოციის ტალღები, რომელიც თამაშის დროს აქ რამდენჯერმე გადაევლის ხოლმე ტრიბუნაზე და არამხოლოდ თამაშის დროს, არამედ დაწყებამდე მატჩის. ეს პირველი ეპიზოდი არის, როდესაც აქ ღონისძების წამყვანი აცხადებს ნომრებს და აი ამ ნომრების შესაბამისად უკვე ტრიბუნაზე გულშემატკივარი ფეხბურთელის გვარს სკანდირებს, ასე ვთქვა. შემდეგ უკვე როდესაც ჰიმნი ისმის, აი ამ დროს თუ თქვენს გვერდით მდგომს გახედავთ, აუცილებლად დაინახავთ მის სახეზე ღიმილს და ზოგჯერ სიამაყის ცრემლებსაც. პრაქტიკამ გვაჩვენა, რომ როდესაც გიორგი მიქაუტაძეს გოლი გააქვს, რადგან წინა თამაშებზე სწორედ მიქაუტაძემ გაიტანა ორივე გოლი, ეს ყალღაც უნამად გადაიქცევა ხოლმე და ამის შემდეგ უკვე არ მგონია რომელიმე ენა არსებობდეს, რომელიც ზუსტად გამოხატავს ეს ვერბალური უნარი, არ მგონია ვინმე ჰქონდეს, რომელიც ვინც გადმოსცემს რა ხდება მაშინ, როდესაც აქ საქართველოს ეროვნულ ნაკრებს მეტოქის კარში გააქვს გოლი. თუმცა გიორგი მიქაუტაძის შემდეგ აქ უკვე გულშემატკივარს აქვს თავისი ვარაუდები, ფსონებს დებენ თუ ვინ გაიტანს დღეს გოლებს, რადგან გამარჯვების იმედით თუნდაც 1% იყოს ამის შანსი, დღეს ყველას აქვს. მიქაუტაძესთან ერთად ეს ბუნებრივი არის ყარაცხელია, ელოდებიან ბუდუზივზივაძეს. მოვისმინოთ გულშემატკივრების კომენტარები. აქ უნდა გაჩვენოთ, რომ აი ტრიბუნები ნელ-ნელა ივსება, დაახლოებით 10-15 წუთია რაც კარი გაიხსნა, გარე პერიმეტრზე იყო მცირე აქტივობები, თუმცა უფრო მეტად ხალხი სწორედ აი ახლა ემატება მესხის სტადიონს და რამდენიმე სექტორი უკვე ფაქტობრივად ნაწილობრივ არის სავსე მატჩის დაწყებამდე, როგორც წინა თამაშებზე იყო. დღესაც აქ ელოდებიან, რომ სრულად გადაივსება სტადიონი. მართალია 25000-მდე ადამიანი ეტევა, თუმცა სარეკლამო ბანერებიდან გამომდინარე უშუალოდ ამ მატჩებს შეუძლიათ 15000-მა ადამიანმა ადენოს თვალი. სრულად ივსება ხოლმე სტადიონები და დღესაც ველოდებით ხალხის ძალიან დიდ რაოდენობას. მოვისმინოთ კომენტარები, თუ რა ვარაუდებს დებენ ქართველი კომაგები დღეს. დღეს გჭირდება გამარჯვება და საგზური პლეი-ოფში და გამარჯვება გჭირდება რა და ფეხბურთელებს, ვისაც გულშემატკივრობ, იმანთი გოლი მინდა ყველას ვაფშე. მიქაუტაძეს გოლი მინდა გიორგის, იმიტომ რომ მინდა რომ ბომბარდირი გახდეს ამ იმის, რა ქვია, ჩემპიონატის და კაშიას გოლი მინდა კიდე. მართლაც რომ გამარჯვების დღე არის. 26 რიცხვი ჩვენთვის ძალიან იღბლიანი არის და მე მჯერა რომ ჩვენი ნაკრები გამოიმარჯვებს. განსაკუთრებული ემოციები უკვე განვიცადეთ, რომ ორი უმაგრესი გოლი გავიტანეთ, გერმანიაში ვესწრებოდით ამ შეხვედრას და იმედია რომ კიდე უფრო მაგარი ემოციები დაემატება თუ გადავალთ შემდეგ ეტაპზე. ნაკრები პირველად თამაშობს ევროპის ჩემპიონატზე. დებიუტი, ეროვნული ჰიმნი, პირველი გოლი, ჩვენი მეკარე საოცარი თამაში, ეს ყველაფერი ერთობლიობაში ძალიან დიდი მაგარი შეგრძნება არის. დღეს რა შედეგითაც არ უნდა დასრულდეს შეხვედრა, გავალთ თუ არ გავალთ, არა აქვს მნიშვნელობა. მთავარი არის რომ
ღირსეული დებიუტი შედგა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი პირველ რიგში არის მამადაშვილი და გოლს ვინც გაიტანს არის მიქაუტაძე. მიქაუტაძემ უნდა გაიტანოს კიდე მესამე გოლი და ჩვენი ოცნება ახდა, ასე ვთქვათ რა, რომ დიდი მოლოდინი ჰქონდა. Ну, 26 марта история დაიწერა მაგ დღეს და ფიქრობ, რომ მაინც გვაქვს დღესა შანსი და შეძლებს მოვიგოთ. ძალიან საინტერესო დაკვირვება ქონდა ჩვენს ერთ-ერთ რესპონდენტს, ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე გავედით 26 მარტს, 26 მარტი იყო ის თარიღი, როდესაც მნიშვნელოვანი ისტორია დაიწერა ეროვნულმა ნაკრებმა, აი ეს საგზური მოიპოვა და დღესაც არის 26 რიცხვი. ყველა შესაძლო ვარიანტს, ყველა თეორიას, ყველა ვარაუდს და ყველა წარმოსახვით, ასე ვთქვათ, რიცხვი იქნება ეს თუ ნებისმიერი ფსონი, ასე ვთქვათ, გულშემატკივარი ეჭდება. დღეს არის 26 რიცხვი. დღესაც გამარჯვებას ელოდებიან ხომაგები. გადამწყვეტი ბრძოლა არის და ამ გადამწყვეტ ბრძოლაში არაფერი არ აქვს ეროვნულ ნაკრებს დასაკარგი. შესაბამისად, ითქვა, რომ ეს თამაში ფაქტობრივად არის ფინალის ტოლფასი და გულშემატკივარი ელოდება, რომ მეტოქის კართან ახლოს წარიმართება თამაში და ძალიან ბევრი ეპიზოდი იქნება, შემტევითი ეპიზოდი იქნება უკვე მოწინააღმდეგის კარისკენ. ჩვენ ველოდებით მატჩის დაწყებას. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, რა ხდება მიხეილ მესხის სტადიონზე. ან თუ არ გადაგიწყვეტიათ, რომ აქ ავდევნოთ თვალი, ჯერ კიდევ გაქვთ დრო, რადგან 11 საათზე იწყება თამაში. საზოგადოებრივი ტრანსპორტი კი დღეს ღამის 2 საათამდე განსაკუთრებული რეჟიმით ფუნქციონირებს და აქ ელოდებიან, რომ სრულად გადაივსება მიხეილ მესხის სტადიონი. ჩვენ ბუნებრივია დაგიბრუნდებით უკვე მაშინ, როდესაც დაიწყება თამაში, დაგიბრუნდებით მაშინაც, როდესაც ჩვენ გავიმარჯვებთ, რადგან დღეს გამარჯვების იმედი ყველას აქვს. მადლობა მარიამ ჯანელიძე და ჩვენი პირდაპირი ჩართვა იყო სტადიონიდან, რომელიც უკვე ივსება მაყურებელით. კარი და გაუარესებული ამინდი ხელს არ უშლის მესხის სტადიონზე შეკრებილებს უქომაგონ საქართველოს ნაკრებს, თუმცა ძლიერმა ქარიშხალმა სერიოზული პრობლემები შეუქმნა კახეთს. მეორე დღე ალავერდის სამონასტრო კომპლექსის მიმდებარე ტერიტორია ნანგრევებისგან იწმინდება. 20-წუთიანმა ქარბორბალამ მე-11 საუკუნის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს უდიდესი ზიანი მიაყენა. დაზიანებული ალავერდის გუმბათი, მოგლეჯილია ჯვარი, ქარბორბალამ კრამიტები ახადა მიტროპოლიტისა და სამონასტრო რეზიდენციებს. მნიშვნელოვანი დაზიანებები აქვს კელიებს, სიძველეთა საცავს და გალავანს. დარტყმის სიმძიმე, რომელიც ალავერდს სტიქიამ მიაყენა, ჯერ კიდევ ფასდება. ექსპერტები ამბობენ, რომ ეს მარტივი სამუშაო არ იქნება. ნუყურებდი საკარაულოდა, რომ ესე წავიდა, პირდაპირ ალავერდის მონასტრისკენ წავიდა და იქ ატრიალებდა. გია ბასილაშვილმა ძაბრის ფორმის შავი სვეტი ახლოდან პირველად ნახა. კურიერის რესპონდენტი სტიქიის შედეგებს იხსენებს. ამბობს, რომ თავდაპირველად ძლიერი ხმა გაიგო. დაინახა, როგორ დაეშვა ღრუბლებიდან ქარბორბალა, ჯერ მიწაზე და შემდეგ საათის ისრის მიმართულებით როგორ დაიწყო მოძრაობა. 300 მეტრაში იქნებოდა, რომ მოსული რა და გაჩერდა. ერთალია გაჩერდა. და მერე ამ ქოხირუა ჩვენი ეს საყარაულო ქვევით ჩაიწია. დაწავსულიყავი, აღარ ვიცოდი მეთქი რა გავაკეთო. ქარიშხალი და ძლიერი სტიქი ახმეტის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 6 საათზე დაიწყო. ქარბორბალამ ყველაზე მეტად ალავერდის ტაძარი და მიმდებარე ტერიტორია დააზიანა. ფანჯარებს ისეთი ვიბრაცია ჰქონდა, მერე კარებს მიგლეჭარდა. მანანა მანთაძე ეკლესიის ფანჯრიდან ხედავდა, როგორ უახლოვდებოდა ტაძარს ქარბორბალა. აი ეს ხელებიც კი მეტკინა, რომ კარებს ვეღარ ვიჭერდი, თუ ამ კარებსაც აიღებდა. ამ ოთახსაც გაიტანდა კარი, შიშით ცალკე. მე-11 საუკუნის ძეგლი სრულად დაზიანებულია. ტაძრის გუმბათიდან ჯვარი ჩამოვარდნილია, ეკლესიის სახურავი, სამეუფეო რეზიდენციის გარე ფასადი დაზიანებულია. ყველაფერი ფაქტიურად არის მორყეული. აი ხედავთ ახლა ამ გალერეას, რა ძალამ მოარყე, მთლიანად უბრალო წარმოუდგენელია. და უზარმაზარი ძველი ლორფინის ქვები არის, როგორც ფარატინა ფურცელი, ისე გაფრიალებული. სამონასტრო კომპლექსში დილიდან იმყოფებიან კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები. ადგილზე ჩავიდა კულტურის მინისტრიც. სპეციალისტების პირველი შეფასებით, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის გამო რეაბილიტაციის განხორციელება მარტივი არ იქნება, თუმცა სამონასტრო კომპლექსში დაზიანებათა სიმძიმის შეფასება რამდენიმე დღეში დასრულდება და გაირკვევა, რა ტიპის აღდგენითი სამუშაობის ჩატარება იქნება საჭირო. დღესაც ამჟამად განხორციელი და ფოტო და ვიდეო ფიქსაცია ხდება. ყველა დაზიანების გამოვლენა, იდენტიფიცირება,
Ამდენი მეტრეში დასრულდება კვლევითი ნაწილი, რომელიც დადებს შედეგს. პირველ რიგში დაპროექტდება გუმბათის საფარველის აღდგენის სამუშაოები, ისევე როგორც პარალელურად სხვა ზიანის აღმოფხვის სამუშაოები. ყველა ღონეს მიმართავთ დროების სააგენტოს ეგიდით, რომ ადგილობრივ ეპარქიასთან ერთად დავიცვათ ძეგლი და ასევე საშუალო ვადიანი პროექტი შეიქმნას. ქარბორბალამ სამონასტრო კომპლექსის გარდა დააზიანა ახმეტის მუნიციპალიტეტში არსებული ინფრასტრუქტურა და ვენახები. მთელი ღამის განმავლობაში სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოები მიმდინარეობდა როგორც ტაძარში, ასევე მიმდებარე ტერიტორიაზე. ზარალის დათვლა უკვე დაწყებულია. მოხდა მყისიერი რეაგირება, საბედნიეროდ მსხვერპლი არ გვაქვს. ყველა დაინტერესებული და ჩართულ მხარეს მადლობა მინდა გადაუხადო მრევლს, მოხალისეებს. ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად ვათვალიერებთ ადგილზე თუ რა ზიანი და ზარალი მივიღეთ, რომ შესაბამისად შემდგომ მოხდეს შესაბამისი ღონისძიებების გადალება. ძლიერმა სტიქიამ ადგილობრივებს საცხოვრებელი სახლების დაუზიანა. ქარბორბალამ მოგლიჯა ხეებით, რომელიც ავტომობილს დაეცა და დაშავდა ორი ადამიანი. ახმეტის მუნიციპალიტეტში ზარალის რაოდენობა რამდენიმე დღეში გაიყვება. სტიქიამ პრობლემები შექმნა ქუთაისში ცუხინალეკის შედეგად. კალაპოტიდან გადმოვიდა მდინარე ოღასკურარის გამო სრულად დაიტყო რავუხაიძის ქუჩა. წყალი და დგას სხვა ქუჩებში. ადგილობრივების მიერ სტიქიის გამო დაზიანდა ავტომობილები, დაიტყორა კორპუსის სარდაფები, ასევე სახლებისა და მაღაზიების პირველი სართულები. რამდენიმე საათიანმა გადაუღებელმა წვიმამ მსგავსი პრობლემები შექმნა იმერეთის რამდენიმე მუნიციპალიტეტშიც. გადმოვიდა ოღასკურა, სულ დატბორა მანქანები, ყველა მანქანა გაუბედურებულია სარდაფებში, წყალი შემოსული, ესე სულ მთელი ოღასკურა ლამის ცურავ წყალში, მთელი ბუხაიძის მაცხოვრებლები. აი ვსო პარბლები, აგერ ჩაანგრია კედელი, მაღაზიასთან ჩავარდნილია მიწა იქეთ. არის პრობლემები ბევრი, მანქანები გაივსო სულ. დატბორილია ყველაფერი. მომარდა წყალი, ოღასკურა გადმოვიდა, დატბორა ყველაფერი, დინა სალცი არის, ყველაფერი მოსკურა ვიცი. ხეები, ბალახები, მანქანები. ყველა მუნიციპალური სერვისი ქალაქში წყალკანალი იქნება სამაშველო თუ ჩვენ გამოსულებად მიდის მდგომარეობის შესწავლა ველოდებით. ეხა რომ წვიმის ინტენსივობა მიკლოს და უკვე დავიწყოთ, განვაახლოთ და დავიწყოთ სარეაბილიტაციო სამუშაოები. აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ვმუშაობთ, ყველა მიმართულებას ვაკონტროლებთ. კიდევ ერთი მასშტაბური სპეცოპერაცია ნარკორეალიზატორებისა და ეგრეთ წოდებული დამდებების წინააღმდეგ. თბილისი, კახეთი, აჭარა, სამეგრელო და იმერეთი ქვეყნის ხუთ რეგიონში პოლიციამ ნარკოდანაშაულის ბრალდებით 24 პირი დააკავა, აქედან 11 ნარკოტიკების გამსაღებელია. დაკავებულებს შორის არიან თურქეთის, ირანისა და უკრაინის მოქალაქეები. კოკაინი, მეტადონი, ალფა პეკეტამინი, ეგრეთ წოდებული ბიომეტამფეტამინი და კიდევ რამდენიმე სახის ნარკოტიკული საშუალება პოლიციამ დაკავებულთა სახლებისა და პირადი ჩხრეკისას ამოიღო. ნიმტკიცებად ასევე ამოღებულია ნარკოტიკების რეალიზაციის შედეგად მიღებული ფული და ელექტროსასწორები. სამპირს იარაღიც კი აღმოაჩნდა. საგამოძიებო მასალებში ასევე დევს ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვის ამსახველი ფარული აუდიო და ვიდეო მასალა. შენობებზე მუშაობდა როგორც ვიცი. და როდის დააკავეს კონკრეტულად? 3 დღე არის სავარაუდოდ. ნარკოტიკების რეალიზაციის ბრალდებით დაკავებულის მეზობლები კურიერს უდასტურებენ, რომ ახალგაზრდა მამაკაცი სამართალდამცველებმა საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან აიყვანეს. ზაზა თავაძე ერთ-ერთია იმ 24 პირს შორის, რომელიც ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დააკავეს. ის იღებს, ის დებს, ვერ გაიღებს. ბევრი არიან. რამდენიმე დღის წინ ალბათ გვიანსაც დღის განმავლობაში შევნიშნავდით. კიდევ ერთი ლოკაცია, სადაც ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ ოპერაცია ჩატარდა, ლოტკინზე მდებარე ეს მისამართია. ნარკოტიკებით ვაჭრობის ბრალდებით დაკავებული გურამ ბურდულის ახლობლებს კამერების წინ საუბარი არ სურთ. რატო დააკავეს? კაცი ცხოვრობს ხანში შესული 60 წლამდე იქნება ერთი. ის დანახული მყავს, ისე მაგრამ ან რა ქვია, ან სად მუშაობს, ან საკეთებს ეგ არ ვიცი. ბრალდებულთა შორისაა დავით არძენაძეც. მის მიმართ ახვეთი ღონისძიების შეფარდებაზე სასამართლომ დღეს იმჟელა. ნარკოტიკების რეალიზაციაში ბრალდებულ სხვა დაკავებულების მსგავსად წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. საქართველოს გენერალური პროკურატურის დეპარტამენტის პროკურორის მუზეუმ ჩეკაძის მოამბობა დაკავებულდეს ბრალდებულ დავით არძენაძის მიმართ ახვეთი ღონისძიების სახით. გამოყენებული პატიმრობა ბრალდებული არ აღიარებს დანაშაულს და საკუთარ თავს თვლის უდანაშაულოდ. აღნიშნული სისხლის მარტ საქმეზე განხორციელდა ორჯერ საკონტროლო შესყიდვა, რა დროსაც მოხდა ფარული აუდიო ვიდეო გადაღება ნარკოტიკული საშუალების შეძენის დროს.
საქართველოს მოქალაქეებთან ერთად ქვეყნის მასშტაბით ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად ხელბორკილები დაადეს ირანის, თურქეთის და უკრაინის მოქალაქეებსაც. ბრალდებულ 24 პირს შორის 11 ნარკორეალიზატორია. ბრალად ედება ნარკოტიკული საშუალების განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანო შეძენა, შენახვა და გასაღება. მეტამფეტამინი არის ექსპერტიზის დასკვნის თანახმად. გამოძიების ფარგლებში ბრალი წარედგინათ ნარკოტიკების შემომტანებს, ეგრეთ წოდებულ დამდებებს და მათ ვინც აკრძალულ ნივთიერებებს ხელიდან ხელში გადაცემით ასაღებდა. დანაშაული 20 წლამდე ან უბადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პატიმარი, რომელიც საკუთარ სასამართლოებს პოლიტიკური განცხადებებისთვის იყენებს, ახალი დირექტივები მიხეილ სააკაშვილისგან. ექს-პრეზიდენტი ნაციონალურ მოძრაობას და მის სატელიტებს ბრიუსელში გაფორმებულ ერთიანობის დეკლარაციას უწონებს, თუმცა უფრო მეტის ერთიანი კოალიციის იმედი აქვს. თუმცა სააკაშვილი და მისი პარტია ქართულ პოლიტიკაში ბევრისთვის აკრძალული ზონაა. სააკაშვილის გუნდი წითელი ხაზია გახარიასთვის, გახარია კი თავის მხრივ წითელი ხაზია ხაზარაძე ჯაფარიძის დუეტისთვის, რომელიც იმავდროულად გამორიცხავს ნაციონალურ მოძრაობასთან გაერთიანებას. ყოფილ ლიდერს უარით ისუმრებს მისი პარტიის ყოფილი თავმჯდომარე ნიკა მელიას დამკვირვებლის როლშია ქართული ოცნება, რომელიც ოპოზიციის ყველა მცდელობას წაგებისთვის განწირულს უწოდებს. ჩვენ უნდა შევხვდეთ ერთიანი დიდი კოალიცია, მაქსიმალურად ფართო, რაც შესაძლებელია. უჭერ მხარს ერთიან დეკლარაციას, რომელზეც შეთანხმდნენ ოპოზიციური პარტიები. ერთიანობის დეკლარაციიდან ერთიან კოალიციამდე მიხეილ სააკაშვილი დოკუმენტზე ხელმომწერებს მოუწოდებს პარტიებმა თანამშრომლობა არა მხოლოდ სიტყვით, არამედ საქმითაც დაადასტურონ. ლიდერის მორიგი მოწოდების შესრულების იმედს არ კარგავს პატიმარი ექს-პრეზიდენტის პარტიაც. მე ნამდვილად არ დავიშურებ ძალისხმევას იმისთვის, რომ ეს ერთობა შედგეს ოპოზიციურ ფრონტზე. ერთიანობა არის ის დაკვეთა, რომელიც არსებობს დღეს ქართულ საზოგადოებაში. ნაციონალური მოძრაობის ახალი თავმჯდომარისგან განსხვავებით ყოფილი ამტკიცებს, რომ საზოგადოების დაკვეთა პირიქით ოპოზიციის რამდენიმე ფრონტად გაშლაა. ნიკა მელია სააკაშვილის მორიგ ინიციატივას არ ეთანხმება და ამბობს, რომ ოპოზიციის ერთიანი სია ეფექტური არ არის, რაც კვლევებმაც დაადასტურა. ყველა ყველა პარტიასთან შეთანხმებული არასამთავრობო ორგანიზაციებიც აქტიურად ამაში თუ არა საერთოდ ლიდერები ამ პროცესში ყველა ჩატარებულიყო და ჩვენ ყველას გაგმეგო კვლევით მაინც, ანუ ემპირიულად რა ცნობები მოვა. ერთიანი სია ყადაღებული ასევე იმუშავოს თუ არა, თუ დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს არ იმუშავებს და ვისაც აქვს სურვილი, მიხეილ სააკაშვილთან, დათო კეზერაშვილთან და ვანო მერაბიშვილთან იყვნენ წინასაარჩევნოდ პარტნიორებად, კი ბატონო. მელია გვარამიას მსგავსად ნაციონალურ მოძრაობასთან გაერთიანებას გამორიცხავს ხაზარაძე ჯაფარიძის გუნდიც. ლელოში ამბობენ, რომ მათთვის კიდევ ერთი წითელი ხაზი გახარიას პარტია. გახარიას პარტიაში კი თავის მხრივ ამტკიცებენ, რომ არც ლელოსთან და არც ნაციონალურ მოძრაობასთან არ გაერთიანდებიან. ლელო არ ემხრობა ერთიან სიას. ლელო გამორიცხავს წინასაარჩევნო თანამშრომლობას ნაციონალურ მოძრაობასთან. ლელო არის კონსულტაციების რეჟიმში რამდენიმე პროდასავლურ პარტიასთან. ამის ნაწილიც არ არის ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა, რა თქმა უნდა ქართული ოცნება და გახარიას გუნდი. ჩვენ არ გვინდა, რომ ლელო ბოლომდე განაცდეს. თუ ნაცმოძრაობა ხარ, თუ ერთი პრინციპები გაქვთ, უნდა გაერთიანდნენ. ჩვენ ნაცმოძრაობასთან ვერ გავერთიანდებით. მართველი პარტია დარწმუნებულია, რომ ოპოზიცია წარმატების კონფიგურაციას უშედეგოდ ეძებს. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ მათი ოპონენტების მთავარი პრობლემა საზოგადოების უნდობლობაა. გამოიკვლევენ, რომ ერთად ვერ გამარცხებენ, მერე გაიშლებიან. მერე ჩაატარებენ კვლევებს საცალკე, მერე ისევაც ვერ გამარცხებენ, მერე ისევე შეიკრებიან და კვლევები კი აშვებს მაგას უნდა რეიტინგი. და რეიტინგი დაშლა გაერთიანებას კი არ მოაქვს. იმას მოაქვს, რომ საქართველოს მოსახლეობას უნდა მოსწონდა, არ მოსწონს ეს ხალხი. საქართველოს მოსახლეობა, იმიტომ რომ არიან წამებლები, არიან ავტორები იმ რეჟიმისა, ყველანი ერთად და თანა მოპასუხეები, თანა მსრახველები და პასუხისმგებლები, რასაც ნაცმოძრაობის რეჟიმი ერქვა. ნიკა მელია და გვარამია არ არიან ნაცები, რომ ლაპარაკობთ, უკვე ჩვენ თავს აღავცეთ, მგონი პატრიცი. აქ საქმე არ გვაქვს რაიმე პრინციპულობასთან, ან რაიმე ღირებულებით სხვაობასთან. დედას აგინებდნენ ერთმანეთს, უამრავ შეურაცხყოფას და უმძიმეს შეურაცხყოფას აყენებდნენ. ასეთი ფარისევლები არიან, როგორც ასე ვთქვათ, მიიღებენ დირექტივას, რომ როლები როგორ უნდა იყოს განაწილებული, აი ესეთი კონფიგურაციით იქნებიან გადალაგებული. ერთიანი ფრონტით თუ რამდენიმე ცენტრით საარჩევნო კონფიგურაციაზე ოპოზიციის ნაწილმა გადაწყვეტილება 8 ივლისამდე უნდა მიიღოს. პარტიებმა ვადა ეგრეთ წოდებული ერთიანობის დეკლარაციით განსაზღვრეს.
Venetiis Comisia ojachur ghirebulebata da arasulsloanta datsvis shesakheb kanonis tsinaqvde rekomendatsia asetia shesazlebeli iqos ertskesiani tsqvilebis yuridiuli aghiareba moxtes sitqva heteroseksualis piritan individi chanatsleba da saertashoriso kanondeblobis tanakhvat mokalakes identobis tvitgamorkvevis upleba mietses. Rekomendatsiebis migma Venetiis Comisia sakartvelos khelisuflebas urches rom kanon proekti saertot ar miigos. Kartulma otsneba meuropuli sabjos ekspertebs uari ukve sheutvala, tumtsa pirveli mosmedit kenchis khlakhva ისთვის გადადო. Მიზეზი ოპოზიციის განწყობის გაგება, მართველი პარტია მოუწოდებს ოპონენტებს პირდაპირ თქვან რომელ მხარესგანან ეგრეთ წოდებული ლგბტ პროპაგანდის თუ ოჯახური ღირებულებების. Არც ერთ შემთხვევაში საქართველოს არასდროს დაეთანხმება ვენეციის კომისიის იმ მოწოდებას, რომ საქართველოში დაშვებული იქნას ერთნაირი სქესიანთა ქორწინება. ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შინაარსი მართველი პარტიისთვის მიუღებელია და მის გაზიარებას არაპირებენ. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი ამბობს, რომ უცხოელი შემფასებლების პოზიციები ქართული ოცნების და საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის ღირებულებებთან შეუთავსებელია. როცა ლგბტ პროპაგანდის აკრძალვაზეა საუბარი, ვენეციის კომისია პირდაპირ გვეუბნება, რომ არა თუ ეს არ მოწონს, რასაც ახლა შევიტანთ, არამედ რაც არის, ისიც ამოშალოთ. Ანუ ერთნაირი სქესიანთა ქორწინება დააკანონეთ, ამიტომ ვენეციის კომისიის ბოლოდროინდელი ყველა რეკომენდაცია აბსოლუტურად მიუღებელია. Ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ მომზადებულ პროექტზე ვენეციის კომისიის მოსაზრება ცნობილი დღეს გახდა. საერთაშორისო ექსპერტები თვლიან, რომ კანონპროექტი ერთსქესიანი წყვილების უფლებებს არღვევს. ქორწინების, შვილად აყვანის და იდენტობის თვითგამორკვევის ნაწილში ვენეციის კომისიის რეკომენდაცია ცვლილებების განხილვის შეჩერებაა. Комиссия ხას უსვამს გარემოებას, რომ ერთსქესიანი წყვილებისთვის სამოქალაქო კავშირის რეგისტრაციის შესაძლებლობის არ ქონა არღვევს დისკრიმინაციის აკრძალვის შესახებ ადამიანის უფლებათა საყოველთაო კონვენციის მე-14 მუხლს. Комиссия რეკომენდაციას უწევს კანონის ტექსტის იმგვარად შესწორებას, რომელიც ერთსქესიანი წყვილების იურიდიული აღიარების საშუალებას იძლევა. კანონპროექტის ღუდავს შვილად აყვანისა და მინდობით აღზრდის უფლებას ყველა იმ პირისთვის, ვინც თავს ბიოლოგიურად ქალს ან ბიოლოგიურად კაცს არ მიაკუთვნეს, ან მისი სექსუალური ორიენტაცია ჰეტეროსექსუალობის კატეგორიას არ განეკუთვნება. საერთაშორისო კანონით ადამიანს აქვს უფლება იდენტობის თვითგამორკვევის. იზიარებს თუ არა ვენეციის კომისიის მოსაზრებას ოპოზიცია. კითხვა დღეს თითქმის ყველა პოლიტიკურ ძალასთან დაისვა. ხელისუფლების ოპონენტების უმრავლესობა პირდაპირი პასუხისგან თავს იკავებს. მეორე ნაწილისთვის კი არც ვენეციის რეკომენდაცია ამისახები და არც წარდგენილი ცვლილებები. მე არც ქართულის ხმის შემოთავაზებული წესრიგი მომწონს და არც ვენეციის კომისიის ნათქვამი. ჩემი აზრით, ქორწინება არის საეკლესიო საიდუმლო, არ შეიძლება სახელმწიფო ქორწინების საქმეში შედიოდეს. ამ პროპაგანდის შემოტანა ქართულ პოლიტიკურ დისკურსში არის მცდელობა ივანიშვილის პარტიის მხრიდან, რომ გადაფაროს მათი ღალატი ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების. ხელისუფლებას ვურჩევდი, რომ რეალურ პრობლემებზე ისაუბროს და არა მის მიერ მოგონილ საკითხებს. მართველი გუნდი ოპონენტებისგან პოზიციის საჯარო დაფიქსირებას ელოდება. სახელისუფლებო გუნდში აცხადებენ, რომ ოპოზიციამ კონკრეტულად უნდა თქვას, მხარს უჭერს კანონპროექტს თუ ლგბტ პროპაგანდას. სახელისუფლებო ძალა ოპოზიციას ვადას ხვალამდე აძლევს, რის გამოც დღეს პროექტის კენჭისყრაც გადაიდო. აგერ გამოთქვათ ეს, ვაბრალებთ თუ გნებავთ, რომ ისინი არიან ლგბტ პროპაგანდის ხარეს და ბევრი რაღაცა გაიშიფრა დღეს. მივცეთ ერთ დღის, ერთი დღე იმისათვის, რომ ჩამოყალიბდნენ ბოლო-ბოლო რა უნდათ, საით არიან და იქნებ ხვალ მაინც დააფიქსირონ, ან მოსვლით, ან რაღაცა შემოგვითხოვონ, ან განცხადება გააკეთონ თავის პოზიციაზე. ნამდვილად არ დავტოვებთ ისე, რომ გაიქცნენ ამ პასუხისგებლობას. ბოლოს და ბოლოს დაინახოს მათ მამარჩევანს, დაინახოს ვის მხარეს განან, განან ისინი საქართველოს მხარეს, თუ განან იმ ჯგუფების მხარეს, რომლის იმედიც აქვთ მათ როგორც ჩანს და მათი ზურგით უნდათ რომ მოხვდნენ ხელისუფლებაში. ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ მომზადებულ ცვლილებებს საგაზაფხულო სესიაზე მხოლოდ პირველი მოსმენით მიიღებენ. საშემოდგომო სესიაზე კი პროექტს უკვე კანონის ძალა მიეცემა. საარჩევნო ადმინისტრაცია ამომრჩეულთა ინფორმირების მიზნით ახალ პროექტს აანონსებს, როგორც დღეს გამართულ ბრიფინგზე ცესკოს პრესპიკერმა განაცხადა. ელექტრონული არჩევნების საყოველთაო დემონსტრირება მიმდინარე წლის 6 ივლისიდან დაიწყება. პროექტის მიზანი ამომრჩეულს ხმის მიცემის პროცედურები დეტალურად აუხსნან და მათ ტექნოლოგიური სიახლეების გამოყენების გამოცდილება გაუზიარონ.
ამორჩეველთა ინფორმირების მიზნით პროექტი, როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ კომპონენტებს ითვალისწინებს პროექტის ფარგლებში გამართულ შეხვედრებზე ამორჩეულები პირადად გაეცნობიან ვერიფიკაციის და ხმის მთვლელი აპარატების მუშაობას. უზრუნველყოფილი იქნება კენჭისყრის იმიტაცია. Კერძოდ, საარჩევნო მოხელეების მოთალყურეობით დაინტერესებული პირები თავად გაივლიან ხმის მიცემის პროცედურებს. Მიიღებენ დეტალურ ინფორმაციას, როგორც უშუალოდ საარჩევნო აპარატების გამოყენების, ისე საქართველოში, საპილოტე რეჟიმში ჩატარებული ელექტრონული არჩევნების შესახებ. Და საქართველოს კიდევ ერთი რეიტინგი, ქართველი ფეხბურთელების რეიტინგის გაუმჯობესებამდე, კიბერუსაფრთხოების ეროვნული ინდექსში საქართველო მსოფლიოში 22-ე, ევროპაში კი მე-16 პოზიციაზეა. მონაცემები ნაციონალური კიბერუსაფრთხოების ინდექსმა გამოაქვეყნა, რომელიც 58 ქვეყანაში ჩატარდა. კვლევის ინდიკატორები იყო მოქმედი კანონმდებლობა, სამართლებრივი აქტები და თანამშრომლობის ფორმატები. საქართველომ უმაღლესი 100%-იანი შეფასება მიიღო ისეთ მიმართულებებში, როგორიცაა კიბერუსაფრთხოების პოლიტიკა, პირადი მონაცემების დაცულება და კიბერდანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. ამით ისტორიული მატჩის წინა ბოლო კურიერი დასრულებულია. უკვე ერთ საათში ჩვენ გველის თამაში, რომელიც საქართველოსთვის ფინალის ტოლფასია. საქართველოს პორტუგალიის ისტორიულ მატჩს დაეთმობა ნინო შუბაძეს ღამის კურიერიც, რომელიც რამდენიმე წუთში დაიწყება. ჩვენ კი ველოდებით საქართველოს გამარჯვებას და მხოლოდ ამ იმედით გემშვიდობით. ნახვამდის. ნახვამდის.